და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ოთხ შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ ოთხ შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. La მოგესალმებით ღია ეთერში დაგიბრუნდით გადაცემით ჯანმრთელი დილა კლინიკა მზიური მედის რადიო მედის ერთობლივი პროექტი 2022 წლის პირველი გადაცემა და ჩემი სტუმარია ბავშვთა ნევროლოგი გვანცა არველაძე. მოგესალმებით. ქალბატონო გვანცა, კიდევ გილოცავთ ახალ წელს, უპირველეს ყოვლისა გისურვებთ წარმატებას ჯანმრთელობას. რაც შეეხება საუბრის თემას, ეპილეფსია ბავშვებში, ძალიან საინტერესო და აქტუალური თემა, აქედან გამომდინარე ბევრი შეკითხვა მექნება. ჩვენს მენელს და მაყურებელს ვეტყვი ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88-2-92-11-99 გვისმინეთ დაგვირეკეთ. გვიყურეთ რადიო მედის Facebook გვერდზე, პორტალებზე იმედი ჯიმაი, ვიდეო ჯიმაქთი IP ტელევიზიით 53 არხზე. უპირველეს ყოვლისა მოდით განმარტოთ თუ რას ნიშნავს ეპილეფსია. Anti ხრაჩეხება ეპილეფსიას ეს გახლავთ მდგომარეობა რომელიც დროსაც ვლინდება არაპროვოცირებადი განმეორებადი გულყრები და ეს არის ქრონიკული მდგომარეობა დაავადება და ძირთადად ამის მიზეზი გახლავთ თავის ტვინში არსებული ნეირონების პაროქსიზმული განტვირთვა ანუ ეს რას ნიშნავს ეს ნიშნავს იმას რომ თავის ტვინში არის გარკვეული კერა რომელიც იწვევს ნეირონების განტვირთვას და მისი ჰოლმარკი ანუ გამოვლინება ეპილეფსიის ვლინდება გულყრის სახით მოსახლეობას და ადამიანებს უფრო უნახიათ ესე თქვა საკმაოდ ხშირად შეიძლება ჩვენ შევხვდეთ მდგომარეობას, როდესაც ადამიანი კარგავს გონებას, ცნობიერებას, მოყვება ტონური დაჭიმულობა, კლონური მოძრაობები და ეს აღიქმება როგორც გულყრა. თუმცა თუ ჩვენ კლასიფიკაციას გადავხედავთ, არსებობს რამდენიმე ტიპის გულყრა, ეს არის გენერალიზებული, რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის გავრცელებული და ამ შემთხვევაში ძირითადად არის ცნობიერების კარგვა, დათრგუნვა და არის ფოკალური, ანუ ლოკალური, ესეც თავის ტვინში გარკვეული ლოკალური ზონის აღგზნების ამ ნეირონული განტვირთვის შედეგად შეიძლება გამოვლინდეს ლოკალურად სხვადასხვა სახის გამოვლინებით. Da, აქ რამზე მინდა გამომახვილო ყურადღება, საკმაოდ ხშირად რთულია მშობლისთვის ამის დიფერენცირება, რადგანაც როგორც აღნიშნეთ, აი ადამიანთა უმრავლესობა გულყრას აგეხვამს, როგორც ხოლმე თავის ტონურ გადაჭიმულობას, გონების კარგვას ვარდნას, თუმცა არსებობს ძალიან ბევრი სახის სხვადასხვა სახის ეპილეფსია. შეგვიძლია ჩამოვთვალოთ? Да, რაც შეეხება ვთქვათ ფოკალურ ანუ პარციალურ გულყერს, შეიძლება მიმდინარეობდეს მოტორული კომპონენტით. Გარკვეული კიდურის, სხეულის ნაწილის, ვთქვათ, კუნთებში სხვადასხვა სახის მოძრაობით, ასევე შეიძლება იყოს აი დაბუჟების სენსორული მგრძნობელობითი სახის გულყრები. ეს არის დაბუჟების შეგრძნება, სხვადასხვა ჩხლეტის შეგრძნება, ასევე შესაძლოა ხდებოდეთ ხედველობით სხვადასხვა ნათების, სხვადასხვა წერტილების ხედვას, გუსტატორული გემოვნებითი არის თვითონ ფსიქიკის შეცვლა, არის სიზმრისმიერი მდგომარეობა, სხვადასხვა სახის ჰალუცინაციები და ნუ ძალიან რთული ამის აღქმა, ვთქვათ, მშობლისთვის და ხშირად პაციენტისთვისაც არის თუ არა ეს გულყრა თუ სხვა მოვლენასთან გვაქვს საქმე და გენერალიზებული გულყრები, როგორც აღნიშნეთ, შეიძლება მიმდინარეობდეს რა არის ეპილეფსია. მაგალითად შეიძლება იყოს რეაქცია გარკვეული ტიპის გამღიზიანებელსა, თქვა თუ ავიღებთ ტემპერატურას, მაღალ ტემპერატურაზე ალბათ ვიცით რომ არ ხდება ხოლმე ფებრილური გულყრები, ანუ სიცხით განპირობებული გულყრები, ეს არის თავის ტვინის რეაქცია სიცხეზე. იგი მიმდინარეობს დაახლოებით უფრო ხშირად გენერალიზებული, ანუ ესეთი გონების კარგვა, ტონური დაჭიმულობა, კლონური მოძრაობები შეიძლება იყოს მარტივ შემთხვევაში 15 წუთზე უფრო ხანმოკლე და ეს ასევე არის რთული ფებრილური გულყრები და ძალიან დაბალი რისკია იმის, რომ ეს გადავიდეს, ვთქვათ, ეპილეფსიაში. გია, ქალბატონო გვანცა, მოდით აქვე ჩაგეკითხებით, რა ასაკიდან ვლინდება ეპილეფსია და აი თქვენ ახსენეთ, რომ რამდენიმე სახის არის. თუ არის ასე ვთქვათ, პოპულარულ ენაზე ვიტყვი, მსუბუქი ფორმის და სახში ხდება ეს და პირველად აწყდება ამას მშობელი. რა უნდა გააკეთოს უპირველეს ყოვლისა, სანამ დაუშვათ სტაციონარს მიმართავს ან სპეციალისტს და უკავშირდება? დიახ, ახსაკი ხრა შეიძლება შეიძლება გამოვლინდეს ახალშობილობის ასაკიდანვე, ნეონატალური გულყრებიც არსებობს, რა თქმა უნდა, რადგანაც აი თქვა მიზეზებს თუ გადავხედავთ, რა იწვევს ხო მიზეზებს? ესე არის იდიოპათიური, ეს ნიშნავს, რომ მიზეზი დადგენილი არ არის, როდესაც ხდება თქვა თავის ტვინის ნახვაც გადაღება, ის სიმპტომი შეიძლება იყოს. რა შეეხება თქვენ შეკითხვას, თქვა რა ასაკიდან ვლინდება, როგორც აღნიშნეთ ახალშობილობის პერიოდიდანვე, თუმცა ეს ეპილეფსიური
sindromebi akats vtkvat asak damokidebuli sindromebi ese kuya epilepsiuri arsebo specifiuri asaki garkvol asakshi gvak da amasaki shemdgom magalitat es garkvol epilepsiuri sindromebi adekvatori mkurnalobis tu isogi da aris iseti romelis artsaqiroes mkurnalobas tavisit asaktan etat gadadis Are ესეთი კეთილთვისებიანი ეპილეფსია, როლანდის ეპილეფსია, მაგალითად ენის კრუნჩხვები, ესე მეტყველებასთან დაკავშირებული სხვადასხვა სახის დარღვევით შეიძლება გამოვლინდეს 3-დან 13 წლამდე ბავშვებში არის კეთილთვისებიანია, ეს ნიშნავს იმას, რომ აქ მიზეზი ვთქვათ არ არის, არანაირი ცვლილება თავის ტვინში არ გვაქვს და ასაკთან ერთად ეს თავისით გაივლის. Ერთი ძალიან საინტერესო ფორმა, რაზეც მინდა გავამახვილო. Ყურადღება და მშობლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი აბსანს ეპილეფსია, აბსანს ფრანგულის სიტყვა. Ეს არის ძალიან წამიერა, დაახლოებით 5-10 წამის ფარგლებში ბავშვის გათიშვა, ხო? Მშობელი აღწერს, რომ თითქოს ჩემთან არ არის, ეს თითქოს მთვარეზია. დაახლოებით გარინდება, გაყინვა ხდება 5-10 წამის განმავლობაში, გაშტერება თვალის და ამას შეიძლება არც ახლდეს, ან ვთქვათ ატიპიური აბსენსის შემთხვევაში შეიძლება მოყვეს სხვადასხვა სახის მოძრაობა, ქუთუთოს ხამხამი ან სხვა რაღაცა მოტორული კომპონენტი. ეს აბსენსი ძალიან რთულად შესამჩნევია მშობლისთვის, რადგან და შეიძლება დღეში დაახლოებით 5-10 და უფრო მეტიც ქონდეს და ეს წამიერი გათიშვარი მდგომარეობა, როდესაც ბავშვ ცნობიერებას კარგავს, ფაქტობრივად გულყრა. Შეიძლება ეს როგორ ვთქვათ, რომ დასანახად არ იყოს ისეთი საშიში, როგორც გენერალიზებული ტონური კოლონური გულყრა, მაგრამ თუ ჩავთვლით, რომ ის დღეში შეიძლება ხვდებოდეს 20-დან 50-მდე და მეტი, თითეული ეს გულყრა, რა თქმა უნდა, იწვევს თავის ტვინის დაზიანებას და ეს იწვევს გამვითარების შეფერხებას, განსაკუთრებით იმ ასაკში, როდესაც ბავშვი ყალიბდება, ხო? ამ შემთხვევაში თუ ესეთი უკვე როდესაც იმატებს ეს რაოდენობა, რა თქმა უნდა, თვალსაჩინოა უკვე მშობლისთვის, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს და აუცილებლად აქ უკვე ექიმთან გადაწყვეტით დასანიშნი იქნება შესაბამისი მკურნალობა. როგორ მიმდინარეობს მკურნალობა? დიახ. Რაც შეეხება მკურნალობა, დიაგნოსტიკას შევაჩერებთ. დიაგნოსტიკას რაც შეეხება, პირველ რიგში როგორც თქვით, საკმაოდ ხშირად რთულია, იმიტომ რომ თუ თქვათ ითრგუნება ან იკარგება ცნობიერება ზოგჯერ, ეს შეუმჩნეველი რჩება თვითონ პაციენტისთვისაც, იმიტომ რომ იმ მომენტში თუ ეს არ არის რაღაცა რთული გამოვლინება, ძალიან მნიშვნელობა აქვს ანამნეს, თვითონ მონაყოლს და დამსწრეს, აუცილებლად უნდა განსაზღვროთ ტიპი გულყრის, ამისთვის ძირითადი კვლევა ეს არის ელექტროენცეფალოგრამა, კვლევა რომელიც სპეციალური ელექტროდების საშუალებით განახებს თავის ტვინის უბნიდან ამ ნეირონების მდგომარეობას და შემდგომ უკვე რა თქმა უნდა MRI და კომპიუტერული ტომოგრაფია საჭიროებიდან გამომდინარე წყდება, რომ ნახონ, მკურნალობას რაც შეეხება. Ამაზე ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ, ასე რომ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. Კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ოთხ შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ ოთხ შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. დილის არხის სპონსორია მსოფლიოს კორეული კოსმეტიკის ბრენდი მისშა. მათთვის, ვინც ხას უსვამს ინდივიდუალიზმს და უპირატესობას ანიჭებს ბუნებრივ სილამაზეს. მისშა ექსკლუზიურად PSP-ში. რადიო იმედზე რეკლამის დროა. არქეშის საახალწლო შეთავაზება გრძელდება. მხოლოდ 20 იანვრამდე შენ გელოდება 17000 ლარამდე ფასდაკლება, 17 წლამდე განვადება და არანაირი პირველადი შენატანი. შეიძინე შენი საოცნებო სახლი და შემოუერთდი არქელების დიდ ოჯახს. დაგვირეკე დღესვე 2-602-602. უმაღლესი ხარისხის ქართული წარმოების USB კაბელი ტენე მოიკითხეთ მთელი საქართველოს მასშტაბით. უბნის მაღაზიებში, გაზეთისა და თამბაქოში ხურებში, ევროპროდუქტში, ერიტ ელექტრონიკში, უნივერსამში, ფრესკოში და სხვა ქსელებში. ან გამოიწერეთ ონლაინ tene.gr. Krakopet.com-ზე Mix Leaderboard-ი დაიწყო. ითამაშე BTG-ს, Microgaming-ისა და Relax Gaming-ის ნებისმიერი სლოტი. მოხდი ფინალურ ლიდერბორდში და მოიგე წილი 25000 ლარიდან. Krakopet.com გაერთე უსასრულოდ. ბანკი ქართულ გიოცავს შობა ახალწელს. ემბავუთში ფასდაკლებები გრძელდება. ისარგებლეთ 20%-იანი ფასდაკლებით რბილი ავეჯის სრულ კოლექციაზე და განაახლეთ ავეჯი ჩვენთან.
დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 032-2-400-001. კრისტალ ბეტზე კოსმოსური ჩასხდომა დაიწყო. იფრინე ჯეტიქსით ყოველდღიურად აატრიალე ჯეტიქს ბორბალი და მოიგე მომენტალური პრიზები მილიონ ლარიანის საპრიზო ფონდიდან. კრისტალბეთი მუდამ ნომერი პირველი. ლიდერბეთზე საახალწლო საჩუქრების ფაბრიკა გაიხსნა. 2-7-13 იანვარს დაელოდეს საახალწლო გათამაშებას. ჩაიფიქრე ციფრი და მოიგე ფულადი პრიზები. ოქროს ბურთი ან მთავარი პრიზი. ბინა ბათუმში სრულიად ელექტროავტომობილთან Mazda MX-30-თან ერთად. დაიბედე მოგება ლიდერბეთზე. Grand Outlet-ი გაიხსნა. Grand Outlet-ი ორიგინალი ბრენდების ქალისა და მამაკაცის ტანსაცმლის, ფეხსაცმლისა და აქსესუარების კოლექციებს აერთიანებს და მომხმარებლებს განსაკუთრებულ ფასადთავაზობს. მაღაზიები ყოველდღე 10-დან 22 საათამდე ელია მომხმარებლებს შემდეგ მისამართებზე. მარკეტინგი: ხუანინგის თბილისის ზღვის პლაზა, ჯუმბერ ლეჟავას ქუჩა ნომერი 22. გდანი: ხიზანიშვილის გამზირი ნომერი 9. მეტროსადგურ ახმეტელის მიმდებარე ტერიტორია. 2-33-159 Radio Imedis, sareklamo samsakhuri. Gaige twingi rekaut. Mobiuri nomrebis baza nomrebi.com. Radio Imedis partneri socialur kselebshi. nomrebi.com. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ოთხ შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ ოთხ შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. ღია ეთერში დაგებრუნდით გადაცემით ჯანმრთელი დილა კლინიკა მზიური მედის რადიო მედის ერთობლივი პროექტი. ჩემი სტუმარი გახლავთ ბავშვთა ნევროლოგი კვანცა არველაძე, რაც შეეხება საუბრის თემას. ეპილეფსიაზე ვსაუბრობთ. გადაცემის პირველ ნაწილში ქალბატონმა კვანცამ უკვე ისაუბრა ზოგადად, როგორ ხდება, რას წარმოადგენს ეპილეფსია, როგორ ხდება დიაგნოსტიკა. და ჩვენ ძალიან საინტერესო თემამდე მივედით, ანუ მკურნალობა. ხო, და ამასობაში ჩვენს მენელს და მაყურებელს ვეთქვი გადახვევის რეჟიმში შეგიძლიათ რადიო მედის Facebook გვერდზე გადაცემის პირველ ნაწილს მოусმინოთ, ვინც ახლა შემოგვიერთდით. როგორ ვუმკურნალოთ ეპილეფსიას და რასაკვირველია საინტერესოა პირველადი დახმარება, როგორ გაუწიოთ ბავშვს, როდესაც აი მშობელი პირველად აწყდება ამას? კარგით, მაშინ დავიწყოთ პირველადი დახმარებით. კი ბატონო, გადავდეთ კურნალობაზე. რაც შეეხება პირველად დახმარებას, მინდა დავამშვიდო მშობლები, მართალია საკმაოდ ისეთ რთულია მშობლისთვის ამის დანახვა და ზოგადად სანახაობრივად ცოტა მძიმეა, მაგრამ ეს დრამატული არ არის, ეს არის გამოვლინება, როდესაც აი ჩათვალეთ, რომ თავის ტვინში არის გარკვეული აქსნების კერა, ეს ნეირონები იქნება და კლინიკურად ვლინდება როგორც გულყრა, ხო? შესაბამისად, გარკვეული პერიოდის შემდგომ ეს არის არ არის ხანგრძლივი და ახლობით რამდენიმე წამი შეიძლება გაგრძელდეს. ეს დამშვიდდება და ჩვეულებრივად ბავშვის მდგომარეობაც გამოსწორდება. და თუ ჩვენ ვხედავთ ადამიანს ესეთ გულყრის მდგომარეობაში, სას არ არის აუცილებელი, რომ მანამდე იყო ჩვენ ვსაუბრობდით, რომ დაზიანება, ვთქვა, რაღაცა კბენა, სხვადასხვა არ ვიცი. შამნაჭერს აფარებდნენ, დიახ, ენის დაჭერა და არასწორად აკეთებდნენ ამას. დიახ, რა თქმა უნდა, უნდა დავაწვინოთ. სასურველია გვერდზე გადმოვატრიალოთ, იმისთვის, რომ სასუნთქი გზები უფრო თავისუფალი იყოს და ახლავს ხოლმე გულყრას გაძლიერებული სალივაცია, იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს, ესე ვთქვათ, გადაცდენა. შეუხსნათ საკინძე, სუფთა ჰაერი, არ არის აუცილებელი, ძალიან ბევრი ადამიანი ამ დროს ეხვევა, ზოგი ვთქვათ, არ ვიცი, სხვადასხვა მკვეთრი მოძრაობებზე იყო, აი კბენა, ჩხვლეტა, ესენი არ არის, არც ენის ამოწევა, იმიტომ რომ ეს ენა არც არ წავა. გარკვეული პერიოდის შემდგომ ეს ბავშვი თუ მოზრდილი ადამიანი დაბრუნდება, დაუბრუნდება ცნობიერებას. თუ ეს გაგრძელდა, რა თქმა უნდა, ხანგრძლივად, ანუ 5 წუთს თუ გადაშორდა, ამ შემთხვევაში აუცილებელია ჩვენ უკვე გამოვიძახოთ სასწრაფო სამედიცინო დახმარება. ჩაგეკითხებით, გავიდა 5 წუთი, გრძელდება ეს. ვიძახებთ სასწრაფო, სანამ სასწრაფო მოვა, თავშოთ ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაც განვითარდეს რთულად მდგომარეობა, იმიტომ რომ თუ გაგრძელდა, დრო ხო უნდა რომ სასწრაფო მოვიდეს? დიახ, ნუ შესაძლებელია, მაგრამ რა თქმა უნდა, უმრავლესი ეს გულყრების ეს სრულდება იმით, რომ არ საჭიროებენ გადახმარებას. დიახ, აი უმრავლესი რო ვთქვა, მაგრამ
არის სტატუსი, ეპილეფსიური სტატუსი, რომელიც გრძელდება, ვთქვათ, 30 წუთ შეიძლება გაგრძელდეს, გულყრა არ შეჩერდეს, ან გარკვეული პერიოდების შემდგომ მიყვეს მიჯრითგან ვითარდეს. ეს ხო თავისთავად არის რისკი იმის, რომ სასუნთქი სისტემა უკვე სუნთქვის გაზნელება. კიდევ გავიმეროთ, გვერდზე ვაწვენთ. Გვერდზე ვაწვენთ. სუფთა ჰაერზე ჯანყვას ვაწვენთ. საკინძე უნდა შეუხსნათ, რა თქმა უნდა. Და მეტი ისეთი არაფერი არ არის საჭირო და არც არის საჭირო ეს უკეთრი მოძრაობები, კბენა, ვთქვათ, გადაფარება, შავი ნაჭრის, ენის ამოქოჭ, ეს პირიქით უფრო მეტად აზიანებს, ხო? შემდგომ უკვე თუ ვერ მოხდა გულყრის კუპირება, უკვე ამ ეს გაგრძელდება კლინიკაში და არსებობს სპეციალური სტატუსის შემაჩერებელი მედიკამენტები, იქ რამდენიმე სქემაა და დღესდღეობით არ არის პლიოში არ არის ხო ესე რომ სამ მაგალითი კურნალობთ კურნალობა ჯერ როგორც აღნიშნეთ ყველა გულყრა არ არის ეპილეფსია ხო პირველ რიგში აუცილებელია განსაზღვროთ ჩვენ ეს არის ეპილეფსია თუ ეს არის თავის ტვინის რეაქცია რაღაცა არასასურველ ფაქტორზე პირველი გულყრის შემდგომ კურნალობა არ იწყება აუცილებელია რომ იყოს თქვა რამდენიმე გულყრა 2 და მეტი გულყრა და ამასთან ერთად პარალელურად სასურველია რომ ელექტროენცეფალოგრამაზე ანუ კვლევაზე გამოვლინდეს შესაბამისი ცვლილებები, თუმცა ხანდახან არის რომ კლინიკურად არის გულყრა, მაგრამ ელექტროენცეფალოგრამამ შეიძლება ეს იმ მომენტში ვერ მოახერხოს დაჭერა, რადგანაც ეს როგორც თქვით ეპილეფსიური სინდრომის დროს, აი დაავადებათა შორის პერიოდში ადამიანი არის აბსოლუტურად ნორმალურად, არც ელექტროენცეფალოგრამაზე და არც კლინიკურად არანაირი ცვლილება შეიძლება არ იყოს. არის სპეციალური ანტიკონვულსანტები, ანუ გულყრის საწინააღმდეგო მედიკამენტები. არის სპეციალური სქემები მოწოდებული, ამიტომ მნიშვნელოვანია დავადგინოთ, რომელი ტიპის ეპილეფსია, ხო, როგორც ჩვენ ვისაუბრეთ, ძალიან ბევრი ტიპის ეპილეფსია არსებობს. როგორი ეპილეფსიური სინდრომი, როგორი გულყრა, გენერალიზებული ფოკალური, პარციალური, თქვა ცნობიერების შეცვლით მიდის თუ გადადის მეორადი გენერალიზაციით, რადგანაც თითოეული ტიპის გულყრისთვის არის მოწოდებული შესაბამისი მედიკამენტი და შესაბამისი დოზირება. ბავშვებში ჩვენ ვიყერებთ კილოგრამ წონაზე, მოზრდილ ადამიანში უკვე სხვა სქემაა. ეს იწყება თანდათანობით, დოზის მატებით, 3-4 დღიანი ინტერვალით, ვიწყებთ მონოთერაპიით, ერთი მედიკამენტით და ვაკვირდებით. როგორ მოახდინა ამ მედიკამენტმა გულყრის შეჩერება. ძირითადი მახასიათებელი არის ის, რომ ჩვენ ერთი მედიკამენტით უნდა მოახდინოთ რაოდენობის შემცირება და სრული კუპირება. იმისთვის, რომ თქვათ ადამიანი ჩავთვალოთ, რომ არის უკვე მედიკამენტი მოქმედებს და გარკვეული ტიპის მერე ხომ უნდა დავიწყოთ მოხსნა. 2 წელი მაინც არ უნდა გქონდეს ჩვენ გულყრა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ კურნალობა ითვლება ეფექტურად, თუ ჩვენმა მედიკამენტმა მოახერხა ის, რომ გულყრა შეაჩერა. თუ ხედავთ, რომ გულყრა არ ჩერდება, მაშინ დგება საკითხი ან გამოცვლის მედიკამენტის, ან პოლითერაპიის მეორე მედიკამენტის დამატების საჭიროების. 30-40%-ში საჭირო ხდება, ვთქვათ, გარკვეული ტიპის მეორე მედიკამენტის დამატება. და კიდე მინდა დავამატო ერთი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს არის აუცილებელი და საჭირო ეპილეფსიის დიაგნოზი თუ არის, იქ უნდა დავიწყოთ, ხო, კურნალობა, არ გულისხმობ გარკვეული ტიპის კეთილთვისებიან ეპილეფსიებს, რომელიც არის ასაკდამოკიდებული და თავისითაც გადავა. ამ მედიკამენტებს შეიძლება ქონდეს გარკვეული ტიპის ტერატოგენული ეფექტი, ღვიძლის, ვთქვათ, დაზიანება და ასე შემდგომ. ამიტომ ეს აუცილებლად ექიმთან შეთანხმებით, გარდა ამისა ჩვენ გვაქვს სპეციალური გაიდლაინები და ვიცით რა კვლევა ელექტროლიტების განსაზღვრა, ღვიძლის ფუნქციების განსაზღვრა, ფუნქციების განსაზღვრა, თვითონ მედიკამენტის კონცენტრაციის გარკვეული პერიოდულობით ამას ვაკეთებთ და ვაკვირდებით. არის რეზისტენტული ეპილეფსიები, თუმცა მინდა დავამშვიდო, რომ ხშირად არ არის რეზისტენტული, რომელიც არ ექვემდებარება. არის ქირურგიული მეთოდები, თქვათ, გარკვეული აი ამ უბნის ამოკვეთა, კორპუს კალოზეუმ ესეთი სტრუქტურაა, რომელიც მარჯვენა და მარცხენა ჰემისფეროს აკავშირებს და ამასაც კვეთავენ, რათა გულყრა შეარჩერონ და არ მოხდეს გავრცელება. კეტოგენურ დიეტას იყენებენ აი ცხიმებს და ხა გასახთომათაც ცოტა დრო დაგჭა აუცილებლად უნდა ჩაგეკითხოთ რამდენად ცვლის ეპილეფსია ბავშვის ცხოვრების რუტინას და რეჟიმს და უშოთ სპორტული აქტივობები შესაძლებელია და აუცილებლად უნდა ჩაგეკითხოთ კიდე შეგეკითხოთ უფრო სწორედ რომ განკურნებადია გულყრა და რა ასაკამდე რა შეიძლება შეცვლას მდგომარეობის კარგად ნამართი მედიკამენტით თუ ყავს პაციენტი და თუ გულყრა გაჩერებულია რა თქმა უნდა არანაირი ცვლილება იქ არ არის ჩვეულებრივად აგრძელებს
ბავშვი თავის საქმიანობას, ამიტომ უბრალოდ აქ მნიშვნელოვანია სწორად ნამართი, ხო? თუ ეხა ბავშვი ვარდება გულყაში და ხანდახან ხდება ესეც, რომ თქვა წამალი არ არის, უნდა იყოს წამალი არის დანიშნული, მაგრამ არ მოქმედებს, ხო? ან დედას დაავიწყდა, აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ შეიძლება არც ერთი დოზის ჩაგდება. იმიტომ რომ ჩვენ რომ ვიწყებთ მოხსნაზე ლაპარაკს და ვთქვათ, მე ერთი წელი მყავს პაციენტი კარგად და დედამ ჩააგდო რამდენიმე დოზა და გულყრა თუ განმეორდა, იქიდან იწყება თავიდან ათლათავი. ხო, ამიტომ სპორტული აქტივობა. სპორტული აქტივობა შეიძლება, აი ეს წყლის ქვეშ და ეს შემდგომ, აი ვთქვათ იმ პერიოდში, თუ მწვავე პერიოდია, მაინც ვერ იდოთ, იმიტომ რომ აი ფოტოსტიმულაცია, ხმაური, უცფადი აგზნება, ეს შეიძლება პროვოცირება გამოიწვიოს სპორტი ჩვეულებრივად, მაგრამ მასწავლებელი პედაგოგი მაინც გაფრთხილებული უნდა იყოს. ამის დამალვა არ შეიძლება. და პროგნოზი იყო კიდე, ვთქვათ განკურნება, კარგად, სწორედ დანიშნული მკურნალობის შემთხვევაში 70-80% გულყრების კუპირდება ხდება გარკვეული პერიოდის. რა ასაკში ხდება ეს? ასაკ, ეხა რა ასაკში გამოვლინდება, ხო? ეხა ვთქვათ აბსანსი, ხო? ვთქვათ აი ეს 16 წლის მერე ფაქტობრივად აღარ არის. ანუ გარდატეხის ასაკის მერე უკვე აი ეს კეთილთვისებიანია, აი ვთქვათ ეს როლანდის ეპილეფსია 3-დან 13 წლამდე უკვე თანდათანობით ქრება, ასაკობრივად ნელ-ნელა, თუმცა არის ეხა მოზრდილ ადამიანშიც იწყება, ხო? ვთქვათ ბავშვობაში არ არის და შესაძლებელია მოზრდილ ადამიანს ცხოვრების ბოლომდე გაყვეს ეს მდგომარეობა. შესაძლებელია, დიახ, რა თქმა უნდა, შესაძლებელია. მან კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ აი მკურნალობის ძალიან ბევრი ახალი ტიპის მედიკამენტი იქნება. ხოთ სხვა სახის და არის შესაძლებელი. ანუ ეპილეფსია არც განაჩენი არ არის, არც საშიში არ არის, თავარია დროული ჩარევა და დროული მართვა. სწორად მართვა სპეციალისტთან მიმართვეს და ასევე გულყრა ჩვეულებრივად წყდება. ან იმ პერიოდში ბავშვი არის ძალიან აქტიური, აგრძელებს საქმიანობას, უბრალოდ მნიშვნელოვანია სწორი დიაგნოსტიკა. ძალიან დიდი მადლობა ესეთ საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო რჩევებისთვის. გვანცა არველაძე ბავშვთა ნევროლოგი იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ ვისაუბრეთ ეპილეფსიაზე. ასე რომ ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას უპირველეს ყოვლისა და კიდე ისე ვბრუნდებით იმას, რომ დროული დიაგნოსტიკა და დროული ჩართვა, ჩარევა არის მნიშვნელოვანი ბუნებრივია სპეციალისტთან ერთად. წარმატებები და კვლავ გელოდებით სტუდიაში საინტერესო თემებით. ეთერში იყო გადაცემა ჯანმრთელი დილა, კლინიკა მზიური მედის, რადიო მედის ერთობლივი პროექტი გახლავთ. ახლა კი ჩვენ ველოდებით უკვე კახ გელაშვილს, რომელიც სპორტის ამბები დაგვიბრუნდება. დროებით.